Oasis Radio. Ამბობთ ერთას რადიოს მენ ალბოვ რჩებით ტალღაზე FM 102.4 ეს არის საზოგადოებრივი რადიო და თქვენ უკვე უსმენთ პროექტს სახელწოდებით ხაზის რადიო. სამშაბათია დღეს და თქვენთან ერთად მინდა მივესალმო ჩემს კოლეგასა და მეგობარს ლარის ეთურიძეს. დილომშვიდობის გაბატონო ლარი. დილომშვიდობის მოგესალმები თქვენ და ჩვენს რადიო მსმენელს, ჩვენს სტუმრებს. ერთგვარად მეტნაკლებად რომ შევახსენოთ იმ ადამიანებს, რომლებიც ჩვენ ერთ გულსმენელად მოვნათლეთ და არიან კიდეც, ჩვენი გასული სამშაბათის გადაცემის თემატიკა გაგრძელდება ამ ეთერში და მინდა წარმოგიდგინოთ კი არა და ცოტა ხანში წარმოგიდგენ სტუმრებს შესაბამისად თქვენს ფიქრობ გაგიჩნდებათ ჩვენთან საუბრის ჩართვის სურვილი იმიტომ რომ ის თემა რომელზეც გასულ სამშაბათს ჩვენ ვისაუბრეთ მეტნაკლებად აგებული იყო საარქივო მასალაზე დღეს კი ჩვენ აი ამ კულტურაზე რასაც ქვია დუდუკი და ეს ხელოვნება უკვე ცოცხალ რეჟიმში ცოცხალი შემსრულებლით სტუდიაში მოგვიწევს საუბარ და ამდენად ერთგვარად გავიცნობთ კიდეც ამ ადამიან შესაძლებლები თქვენგანი ძალიან კარგად იცნობს და აი ამ კულტურაზე ესევ განვაგრძობთ საუბარს ჩვენს უერთგულეს ასევე მეგობარ სტუმართან ერთად რომელსაც ცოტა ხანში ქალბატონ ლალი თავად წარმოგიდგენთ. რაც შეეხება ჩვენთან დაკავშირების საშუალებებს ტელეფონის ნომრები 249192 ან 249292 და აუცილებლად ეს თუმცა თუ გაქვთ ამის საშუალება ამ შემთხვევაში და არ გზანდებით ტრანსპორტში ინტერნეტს მისამართზე რადიო 1.gr და ამ შემთხვევაში გვექნებათ საშუალება არამხოლოდ გვისმინოთ არამედ გვიყუროთ კიდეც. ხაზის რადიო სამშაბათი ფესვები და ფრთები ესაა ტრადიციით ფუძებული ორი განძი რომლებიც შეგვიძლია გადავცეთ მომავალთაობას ლალი სეთურიძე ვიდრე ისტორიას მოყვებოდეს კიდე ხა ვიტყვი კიდე რაც კომენტარს აი ჩემი კოლეგების ია ჭელიძის რეჟისორის აგრე კატალაფაძის რომ გაგახსენა თბილისობა და ბავშვობა. ხო. ჟენია მაჭავარიანი ცხოვრებული აკეთებდა ფილმს. კოკა იგნატოვის სურათის მიხედვით იგზევითო აფრიკულიორზე და ხო რაღაცა სიმღერა ვიშა ისეთი მეც მონაწილეობდი გაფორმაში და რაღაცა აი დუდუკს რო შეეხება და ახსოვს ეს სიმღერა გრიშა ჩიკვილაძე იყო ასეთი პოეტობდა ის კაცი და ტექსტი მომდა ხალხური მელოდია და გავაკეთე ეს სიმღერა და ნუ იმ ფილმისთვის გავაკეთე მაგრამ გავარდა და გავარდა დღეს სულ სადაც უკვე ამას ფესვე
გატარა შენ მოთმინი ზმო და სავიწებლად არ გვემედები რამდენი კაცი იყო გუნჩიო 60 ეს გორის გუნდი მღერის ხო? თან კი ასე წარდგენის გარეშე დავიწყე საუბარი, მაგრამ თავად წარადგინა თავი ჩვენ ასე რა თქმა უნდა წარადგინა, მაგრამ ჩვენ აი თქვი კიდევაც ეგა რო გასულ კი იმის ცოტა უფრო ერთი კვირით ადრე ქონა გადაცემა სწორედ ამ საკრავთან გაიგებელ მომღერალთან გლახო ზახაროთან დიდი ტრადიციის მქონე პიროვნება რომ პიროვნებასთან რომელიც ასევე თვითონ დიდი ტრადიცია დანერგა და სწორედ ეხლას მისი გამგრძელებელის და ამ საკრავზე შემსრულებელი ახალგაზრდა ინსტრუმენტალისტი მოვიწვით ლევან ოცელაშვილი, რა თქმა უნდა ჩვენს ერთგულ მეგობართან, გულშემატკივართან, კონსულტანტთან, მიხეილ ცურავიშვილთან ერთად მოგესალმებით. მოგესალმებით. აი ეს გადაცემა, რომელიც არაერთხელ ვახსენეთ ჩვენ დღეს ლევან, იმ გადაცემის ფარგლებში ვიკითხე, რომ არიან ახალგაზრდები კიდე, ვინც ამ საკრავით ინტერესდება და შესაბამისად ხარისხზე საუბარი შეიძლება გქონდეს, უნდა გინახავთ ბატონი მიშას რეაქცია როგორ როგორ არა კაცო? არა, რა თქმა უნდა, აჟახის ერთ პერიოდში თითქოს ბინალდა კიდევაც ინტერესი, მაგრამ აი ლევან ოძელაშვილი ცარიელ ნიადაგზე არ მოსულა. მას ხვათაშორის როგორ თვითონ მოყვება, მაგრამ ეს შესავალივით გავაკეთე პროლოგივით, რომ ჰქონდა ასევე ოჯახური ტრადიციაც და შემდეგ პატარობიდანვე დაიუფლა. მოდი ისევ თქვენი სიტყვებით რომ მოყვეთ ჯობია. Ну, мирасалმები მსმენელს. მე დავიწყე ინსტრუმენტის დაუფლება 12 წლის ასაკში. აჰა. ანუ თქვენ ოჯახიდანაც გქონდათ მოსვენება? ბებია ჩემი ძმა უკრავდა და მომაწოდეს ინსტრუმენტი, რომ დავინტერესდი, ჯერ არ ჰქონდა დაკვრა დაწყებული და დავინტერესდი მერე პიონერ სასახლეში ესეთი წრე გახსნა ბატონ ზაურნერებაშვილმა. და სხვათაშორის ძალიან ბევრი დღევანდელი შემსრულებელია მისი გაზრდილი. ეს დაახლოებით რა წლებია ბატონ ლევან? 91 წელში დაიწყე. 80-იანი წლები. და გარემო როგორი აი თქვენს თანატოლებში ზოგადად მუსიკა? რამდენი მუსიკოსი არის? რამდენი ეუფლებოდი და ახლა? ნუ იმ დროს ვსწავლობდით დაახლოებით ერთი 20-25 ბავშვი ვიყავით. ანუ ინტერესი იყო. თანდათან ემატებოდა. და გაყვა აქედან უმრავლესობა თუ? აი, უმრავლესობა არ გაყვა, მაგრამ საკმა ერთი 6-7, შეიძლება 10-მდეც იყოს უკვე შემსრულებლები სხვათაშორის. ძალიან ცნობილი ბიჭები არიან უკვე ამ სფეროში და ყველა არის თითქმის ზაურმელებაშვილის გაზრდილი. და ისე აი როგორც ძმები ისე ცხოვრობთ უკვე. აი როგორც ახლა იყო თავიდან ესეთი ტრადიცია, ამას ისე ძახდნენ დასტას, ხო? მოდი და დასტა. ჩვენ მოდი ბატონო, შენ რატო ქვია დასტა? დასტა სპასულა ჯუბს ნიშნავს, ასე ჯუბი გუნდი დასტა, ნუ ხოლმე სხვათაშორის ისე სამეგობრო დასტაო იყო ხოლმე ჩემ ბავშვობაში. დოსტი მე ესეც იყო დოსტი, დოსტი დასტა ხო და აქედან იყო და შემდეგ უკვე ჩვენ როცა ეს როდის იყო იცი, როცა ერთი დუდუკი იყო, რომელიც ეს ხმას მელოდიას უკრავდა და ბანი, ნუ დოლი. მაშინ შუა ხმა, მეორე ხმა იყო, იმიტომ რომ გრიგორიანულ სტილში იყო ეს ბანი და მელოდია. ასე ცოტა ისეთ ღარიბი იყო, მაგრამ მაშინ ასე იყო შემოსული მოდაში. მოდაში კი არა, ტრადიცია იყო. და ვინ გამრავალფერი? აი მე-20 საუკუნეში უკვე, აი რაც გინახავს, ვეღარ ნახავ ფილმში ჭიაურელს, თუ გახსოვს ეს გლახო, შემოდის გლახოა ერთ-ერთი შორიდან თუ გლახო მოდი ერთი დაუკარიო, ხორავარო ეუბნება გიჟო. ხო და გლახოა ის მეორე იყო ერთი, თუ არ ვწდები არცი არჩოძე იყო თუ ის იყო ძიძიგური რომელი იყო და დოლი იყო. მაშინ ასე იყო მიღებული. მე მე-20 საუკუნეში უკვე თვითონ ზუბიაშვილების დროს ფოთაშურის ისუეთი იყო ქართული დასტები, ამას ძირითადად ის აზიური წარმოშობის მუსიკოსები ეწეოდნენ. აი ზუბიაშვილების დროს ასე შემოვიდა, მაგრამ
ყველაზე დიდი დამსახურება მაინც მიუძღვით ხაჩიკ ტალგაუკოს სამრავალ ხიმიანობაში და გრიშა ქსოვრელს. გრიშა ქსოვრელი ძალიან დიდი მოღვაწე იყო, თვითონ ზაური მერებაშვილი, ლევანის მასწავლებელი და ისკობა პაპიაშვილი, სუხიშვილების კონცერტმაისტერები არიან, სუხიშვილების მუსიკოსები, წინვალი მუსიკოსები, ახლა ამერიკაში არიან, იმიტომ რომ აქ უნდა იყვნენ ისე. ჩვენ თქვით კიდეც მაგაზე, მომავალში ალბათ 1900-ში ესროდა. აი, სწორედ იმისი გაზრდილები არიან ეს თაობა. ეხლა ლევანმა თავისი ზედმეტი თავდაბლობის გამო არ დაასახელა. აი ამასთან ერთად სწავლობენ დღეს ვინც განაგებს ამ სადუდუკო ხელოვნებას ახალგაზრდებს შორის. ესაა თვითონ ლევან ოზელაშვილი, ეს ზაურის მოსწავლეებს ვამბობ. ლევან ოზელაშვილი, ზვია თოთიაური, რამაზ საღირაშვილი, გია მერებაშვილი, ლოლაშვილები, ძმები, გიგა და დათა. ეს მთელი ჯგუფი იყო, თითქმის სულ ყველა. ერთი მირიანი მირვაშვილი ესენი სულ ერთი ჯგუფი იყო, ზაურის გაზრდილებიანი და დღეს ესენი განაგებენ ამ საქმეს და ძალიან წარმატებით. ბრალხმიანობა ამათ ხოთეშორის ამათ სულ ყველა ჩინებულად ისინი ქართული სიმღერები. ხო, ზოგი შეიძლება ხმა არ კონდეს ვერ მღეროდეს, მაგრამ კი, ამას ცოტა არ მინდა მოვლენებს გაუსწროთ, მაგრამ რა თქმა უნდა, იციან ძალიან კარგად ქართული ხალხური სიმღერები, ამას ის მეტყოლებს, რომ თვითონ აქვს კიდე მას ასეთ ჯგუფის სნო, სადაც ქართულ ხალხურ სიმღერებს ღერიან და ჩვენ ალბათ მომავალში ბატონ ლევანთან მილაპარაკეთ, ჩვენ ეს ჯგუფის გვეყოლება აუცილებლად. თუმცა ახლა ესეთი მუსიკალური თანხლების საშუალებით შეგვიძლია ხომ შევთავაზოთ სნოს შესრულებით, თქვენ თავად მიგვანიშნებთ, რომ სჯობსო გარეკა ხური მოვასმენინოთ ხომ ჩვენს მსმენელს. Помогите мне вас менять. Это Ахмед Журния. Хазис радио. Радио Дардимандис эксклюзиви. Thank you.
თუნდაც ესეთი წმინდა ფოლკლორი არ არის, ასევე თქვენი არანჟირებით არის. ვინ აკეთებს არანჟირებას? ჩვენს უყვარდანი ინვიტები. და ეს ფოტოშოპში თუთუკის ჩართვა ძალიან მოუხდა, სწორედ შექმნა ეს საჭირო სურათი. და კიდევ ერთია საინტერესო, ახლა უკვე ბევრი ისეთი ჯგუფია, რომელიც იყენებს ამ ინსტრუმენტს თავის პალიტრაში, ხო? ამ ანსამბლებს გულისხმობდა. მაშინ როდესაც თქვენ სწავლობდით და დაასრულეთ, ხო? რაღაცა ხარისხში აიყვანეთ ეს თქვენი ხელოვნება. მაშინაც ასე იყო, ხო არ იყო მაინც და მაინც ბევრი ანსამბლი, სადაც შეგეძლო წასული ხავი და შე. მაშინ ესეთი რაღაცა. ხო, ამდენად აიდან დაიწყო, ანუ თქვენი მუსიკალური კულტურა მინდა ერთგვარად. ერთი 7-8 წელი რასაი ამ სტილის შესრულება შემოვიდა. აჰა. თანდათან განვითარდა უფრო და მარტო დუდუკები რო უკრავდით, ის უკვე გადაფარა, უკვე ჩაენაცვლა იმასაც მასთან ერთად. უკვე აი ესეთი მუსიკა უკვე. ქართული ინსტრუმენტები, ფანდური, სალამური, გარმონი ქართული. და დღეს გარდა სნოს ჯგუფის სნოსი, აი კიდე რომელიმე ესეთ ან დასტაქვია თუ ანსამში ხართ გაერთიანებული, სადაც თქვენი ხელოვნების წარმოჩენა შეგიძლიათ? მე ესე იგი უკრავ სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციასთან არსებული სიმღერებზე, ეცეკვი სახელმწიფო ანსამბლია ნართები. აჰა. იქ მოღვაწეობთ, ხელმძღვანელი არის ჩვენი ომარ ხუბაევი, ცნობილი სულშულების ძველი მოცეკვავე. და დამისა წმეჩი ხელოვნების სკოლაში ყავს ბავშვთა მედედუკეთა ანსამბლი, სადაც მედიც ამ ბავშვების მომზადება და სათავეშეს მსურველები არიან. აი მუსიკალურ ნომრებად ჩვენ ბატონმა მიშამ რამდენიმე ნიმუში შეგვარჩევინა დღევანდელი ეთერისთვის, მსმენელის გასაზე, მსმენელისთვის შესათავაზებლად. მეორე არის ახ მეზურნება, ძალიან ცნობილი ესეც კი. ხო ეს ეს ჩვენ იმის მიხედვით შევარჩიეთ, რაც უყვარს ჩვენს რადიოს. ეს ის ძროა, ეს ჩანაწერი 1978 წელს ჩანაწერი, როცა ბუმი იყო მრავალხმიან დუდუკის შესახებ. აი მაშინ გრიშა იყო ქსოვრელი, მედუდუკები უსტაბაში უძახიან, აი მედუდუკების უსტატია და ბაში კაცია, უსტატი კაცი, ხო? ხო და გრიშა ქსოვრელის დროს ძალიან გავლენ, ხაცკი ახალი კვდარი იყო ტალღა უკვე, მე გრიშა მოვიდა უკვე ქსოვრელი და აი მაშინ იყო ეს მრავალხმიანი, დუდუკის ხმა ძალიან მოუხდა ქართულ ხმას, ქართულ ხალხურ სიმღერის ტემპს მოუხდა, თორე აი ნახოთ ახლა ის ახმის. მოისმინეთ. და ხოთაშორის ის სუხიშვილების მუსიკოსი მირო გითხარით, კობა პაპიაშვილი და ზაურ მერებაშვილი, აი ისინი უკრავენ დუდუკს. დიდი მადლობა, აგრძელდება ჩვენი გადაცემა და ბატონ ლევან, აი ხა გვინდა ჩვენ შევთავაზოთ თქვენი შესრულები დილისა არის. მოდით ახლა თქვენ რეპერტუარზე მოგვიყვეთ, ვიდრე გაიშღერებთ ეს ჩანაწერი. ჩემი რეპერტუარი უფრო ქალაქური ხანგები არის ძირითადად.
და მაქსიმალურად ვწდილობ რა ის ძველი. გარდა პედაგოგისა, იქეთ ვის თვლით თქვენ მასწავლებლად, ვის განსწავლოდეთ, ვისი ჩანაწერებიდან? თითქმის ყველასგან. თითქმის ყველასგან. უსმენდი ყველა ცნობილ და კარგ მუსიკოსს, ვინც იყო ბავშვობიდან. მაშინ ამდენი კომუნიკაცია არ ქონდა. თქვენ ძანეთ რომ ბებიო ჩემი ძმა უკრავდაო, აი მაშინაც ქსიაონებდათ ბავშვებს. მე ვერ მოვესწარი მას. ეს მე უკვე მე რო დავინტერესდი, მაშინ მომაწოდეს ეს ინსტრუმენტი, რომ აი კი ბატონო, მაშინ ახლა მოგესმინოთ დილისარს. ერთი ცოტი. სმენელი მოგერთდა ძალიან დიდხანს მალოდინეთ ჩვენ სმენელს ფოტოს მოიხდით. ჰელო, მოგესალმებით. მოგესალმებით. უდიდესი მადლობა და ისა მივესალმე დიდი სიყვარული თქვენს სტუმარს. ეს ხელი ცხოვრება რაც კი იყო კინოფილმი დუდუკებზე ისინი. იმ დღიდან დაწყებული მიყვარს ველოდები ყოველთვის საჭეთი ჩაწერილი ჰქონდა კასეტაში. უბდავერანერე რო ჩაწავალ შრომეთკი შარფეთ. იმდენად კმაყოფილი ვარ ამ თქვენი ნამუშევარის და თქვენი თქვენ დიდხანს იწოცხლეთ გალბატონო და რადიო ჩართეთ ხოლმე ჩვენ მოგასმენენ. ჩვენ მოგასმენენ. წინიდან თქვა ძალიან გულისკევილით. თქვენი ცხოვრება რაღაც ღერი ეთაყვანები უსმენ და არ იცი ხანდახან შემოქმედის გვარი არც ტექსტი არც
ისიგი მომღერალის და ამას თუ ხშირად წინას არ ვიწყებ და მე არ მოუსვენ ვერი მახსოვრეთ მსვენელი რადგან სიბღერი დროს უკვე მე აღარ უდეს ხო შენ გამოაცხადეთ რა გამოაცხადეთ აი ეს გული მტკივა რომ გოლი დაკარგულია გვარდასახელ და ისე გიყვარს მთელი ხელოვნება რა თქმა უნდა დიდი ამბავი მაგრამ გვარი მისხო გვინდა ასე გებია ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა თქვენისთვის ვანას ფუსმაკ კაპიტანო ალი ალო მოგესალმებით, გამარჯობათ. დიდი მადლობა არაჩვეულებრივი ადამიანების მოწვევისთვის, ამ შესანიშნავი მელოდიებისთვის. დილის სარით ასე მგონია, რომ აი დაგვათენდა ნელ-ნელა, ნელ-ნელა და რაღაც ცოტა თითქოს სევდა შემოიტანა და სულ მგონია, რომ აი დუდუკი გმნის ძალიან ისეთ აი სევდანარებს სიხარულს და ყოველთვის სევდიანი ხდები, როდესაც მე უსმენ. ახთო ვანებული ვარ. დიდი მადლობა მასთან. რომ ისინი აგრძელებენ ამ არაჩვეულებრივ გზას. გაგაცანდებოდეთ. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ იმ სმენას, ვინც გვიან შემოგვიეთო, ხა დილის საარით მოისმინეთ თქვენ ლევან ახალგაზრდა მუსიკოსის, აი ლევან ოძელაშვილის შესრულები და კიდევ ერთი მსმენელია, დიახ. გამარჯობათ. გამარჯობათ ნატარიელ. დიდი მადლობა თქვენ და ბატონ ვიშას, თქვენ სტუმარს ლევან ოძელაშვილის. ძალიან კარგი მე ვიტყოდი რაღაც ეპოპეა დაიწყო რა და ამ თუდუკებთან დაკავშირებით თუ შეიძლება მე ჩემ აზრს გამოვთქვა ბრძანეთ ბატონარი მე დავყოფდი მომღერლებს აკადემიურ შემსრულებლებად და მედოლე შემსრულებლებად აკადემიურ შემსრულებლებს შორის და თანაც პირველი ნომრად დუდუკებზე შესრულებულ სიმღერად უნდა დავასახელო დუდუკო ჩემო თქვირო თილისა და ჩვენი მეგობარი ბატონი ნიშა ცურავიშვილი მეორე ნომრად ბატონი განსვენებული ილია ზაქაიძე და მისი შესრულება გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო მესამე ნომრად მართალია მედოლე სოინარის მაგრამ მაინც აკადემიური შემსრულებელი რესპუბლიკური კონკურსების ლაურეატი და ძალიან მიწყებული ოთარ ჯანეზაშვილი კი დიახ რომელიც ასრულებს შესანიშნავად ძველი თბილისის სურათებს და გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქოს ჯანო ბაგრატიონის შემდეგ მაგრამ შემდეგ ჯანო ბაგრატიონს მივაკუთვნებდი ამ ადგილს ამავე სიმღერით რაც ჯანდაშვილს აქვს შესრულებული და მედოლე მედუდუკე დასის მომღერალსა შორის რა თქმა უნდა გლახო ზახაროს რომელიც აკადემიურად არ ღერის მაგრამ შესანიშნავი მომღერალი დიდი მადლობა ბატონძალი დიდი მადლობა კარგად ძალიან დიდი მადლობა თქვენ ესეთ შესანიშნავი ხუთეული ჩამოკითხავა ჩვენ არა ბატონ ტარიელი ძალიან მე ყოველს განსაკუთრებით ვიხარი ყოველთვის ძალიან საინტერესო და საქმიანია ჩვენმა ერთმა მსმენელმა ბრძანა რომ წუხარო რომ არაცხადებენ შემსრულებლებს ავტორებს ახლა ჩვენ დილის არის მოვისმენთ მას ვოკალებრივი არ ახდა მაგრამ არის ლეგენდა ხო ლეგენდა არსებობს ასეთი მე გლახოსგანაც მომისმენ რა არაერთი ადამიანის გამომისმენ ხოთაშორის მედუდუკებისგან ყოფილა თბილისში ერთი დიდი ქორწილი და ქორწილში ახლა გათენებამდე იქეიფეს თელმა მაყრიონმა თელმა მექორწილებმა და დილას ახლა დაიძინეს სუ ყველამ და ლოთებს რა დააძინებთ ქეიფის გაგრძელება უნდა წაუძინეს ცოტა და გაიღვიძეს ასეთი ლეგენდა გაიღვიძეს და წამოდნენ და ხოლმე ნეფე პატარძალს ვერ აღვიძებენ კაცო იმიტომ რომ ახლა ამათ კეიფი არ უნდათ ხო ხოლმე და ამ დროს მედუდუკეები ავიდნენ ხეზე ეზოში ხიად და დაუკრეს ეს დილის საარი. გააღვიძეს ნეპე პაცხონაირად ვერ გააღვიძეს, ხო? ბილხომნად გააღვიძეს. ეხლა ხო და ერთი წუთი ბატონიშა არ დაგავიშდეთ თქვენი საუბარი მობილური ტრეკარ ჩვენ მისმენელი და მოდი მას ვუპასოთი. ძალიან ბოდიშ ხიფთი, ძალიან დიდი საყვანისმელი ვარ. ასე ამ ჟანრის მუსიკის ძალიან ყოველ დილს ტაქსისტი ვარ ყოველ დილს ხაზ რადიოსა ძალიან ბევრი შესანიშნავი
რომ მარის და ყველა მოწეული, აი ერთი შეკითხვა მაქვს. ძალიან დიდი პატრიციას მიხედავთ. მინდა თვითონ სტუმარს ვკითხო. აი ეს მელოდიები სად ქართულია? აი ქართულ წესებზე ქართულ. აი რომელი გინდა? აი დუდუკო ჩემოტმილო თილისმა სუფთა ქართულია. ჩემი გაკეთებულია. საარი რო იყო, საარი. საარი, აი გეტყვით ამის შესახებ ყვები და აი თქვენი ზარის გამო რომ თქვენ მოგიწევთ. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა ზარში და ახლა თქვენ მოგიწევთ. გზავრებს აუცილებლად ვუთხარით ხოლმე რომ ეს რადიო ჩართონ სახლებში. მელოდია ჩემო ბატონო, რა თქმა უნდა, აზიური მელოდია, მაგრამ შექმნილია თბილისში. და სწორედ ამის თქმა მინდოდა და თქვენ ძალიან კარგ დროს დარეკეთ. და გეტყვითა, მე ნამყოფი ვარ ყველა ქვეყანაში. სომხეთშიც, აზერბაიჯანშიც და იქით ახლო აღმოსავლეთში და შუა აზიაშიც, ზოგიერთ ქვეყანაში, ზოგიერთ ყოფილ საბჭოთა რესპუბლიკებში, აი ამ დილის SARS იმ ნათესაუბითი ბრუნვის გარეშე ის რაც არის არიციან ხო, იმიტომ რომ ნათესაუბითი ბრუნვის ნიშანია დილის SARS ეძახიან. სომხეთში და აზერბაიჯანში დილისა არისო. დილისა არის. დილისა არის. ასე რა არის არიციან, მაგრამ დილის ნათესაუბითი ბრუნვა SARS, ესე იგი გათენების დროს არის დაკრული, როგორც აი ლეგენდა გვეუბნება და ამიტომ ის თბილისში შექმნილია. ჩვენია და ჩვენ მიწაზე დაბადებული ყველაფერი ჩვენია ხო? აჰა. ეს ის თქვენა თქვენს მაინც საქართველოს რა ხოსკუთმილება, მაგრამ თვითონ მელოდი ჟღერადობა სტილია, ჟღერა სტილი აღმოსავლური სტილია. ის აღმოსავლური სტილი მე გეტყვით ელევანი და მე ხდება. აზვის ასეთი შესანიშნავი მელოდია და სიმღერა სარიგალი. სარიგალს იჩემებენ სომხებიც. აზერბაიჯანელებიც, მთელი შუა აზია. დამასწინათ ერთ თურქულ ფილმს უყურებდი. თურქული ფილმების დონე მოგეხსენებათ, ხო და? ერთი პატიმარი ღერის გაქანებული თურქი სარიგალი. რაზმური ხარ და ხალხურ სიმღერას ხო სარიგალს უყურებ. ისინიც იჩემებენ. ჩვენ რა დაგვემართა, კაცო, ჩვენ მიწაზე დაბადებულს რო რატომო დავისვა? და რა შეეხება კიდე ერთი მუსიკალური ნომერია, რომელიც ჩვენ უნდა შევთავაზოთ, მაგრამ მანამდეც იქნება ის უფრო კარგად განმარტოთ იჯასი. იჯასი იჯასი არა წარმოშობით ირანული მელოდია რომელმაც ფორმა მიიღო თბილისში. აი მე გეტყვით საათობით მიდის არაბულ ქვეყნებში და აზიურ ქვეყნებში ახლო აღმოსავლეთში ერთი და იგივე მელოდია. აი ფორმა მიიღო იჯას ლევანმა იცი სად უნდა დაიწყოს, სად უნდა დაამთავროს, იმიტომ რომ იმას იჯას ტრადიციული ფორმა და ჩვენ მე დუდგებს რომ დააკურენებ ეხლა სულ ყველა ერთნაირი დონით უკრავს. სულ ყველა ნუ ხოლმე ლევანს სულ სხვანაირი ბგერა აქვს, მე ლევანზე უნდა თქვაროს ფენომენალური ნიჩის კაცია. ერთ საშრობივით იშრობს ყველაფერს ნიჩი ერიონ. ნუ გამორჩეულია და ეს ხო და მაგრამ სხვებიც უკრავენ ხო ამას. ერთი სვენელი უყავს კიდევ ადნომიშა. ადიახ. მოგესალმები, დიდებულ სტუმარმას მინდა, ჩემო ეკა, ჩემო ლალი, რა დიდებული სტუმარი ყავს და რა მართლა დილისარივით მოგვევლინებით ხოლმე და მე რას ვიტყვი ისე უკეთესად, როგორც ტარიელ სართანიამ ამ დიდმა დიდებულმა მსმენელმა და დიდებულმა ბუმბერაზმა ადამიანმა მწოდნე მუსიკალური განათლებით, არ ვიცი რა. ჩვენი ყველა მსმენელი ზარი ძალიან გვიყვარდა მათი აზრები. კი, ძალიან გვიყვარდა, ძალიან როგორი კარგად იცის, გადმოგვცემს ხოლმე თელშინა არც წარმომადგენლობას მართლა კლასიკურად არ ყველაფერი შესრულებული. მადლობა თქვენ სტუმრებს ასეთი დილისაარიცათვის და თქვენ განსაკუთრებით. დიდი მადლობა გამდანაელა და ბედნიერი დღე თქვენ.
ჩვენ ბოდის მოუხდეთ სვენელს, რომელიც ამდე ხანს გველოდებოდა, გისმენთ ბატონო. დილამშვიდობის არაფერს არ ნიშნავს ამ საოცარი ხანგების ფონზე. ძალიან დიდი მადლობა, ყოველთვის დიდი ინტერესით გისმენთ, ძალიან კულტურული გადაცემა გაქვთ. ძალიან საჭირო. ოღონდ თქვენის მე ვარდით, ერთ პატარა შესწორება შევიტანე, თუ არ გეწყინება. არა, ცანებთ. საარი არაბული წარმოშობის სიტყვა ის პარტიაში შევიდა. და საჰარ არაბულად ნიშნავს თურქულში საჰერ, პარსულში. ხო, მაგრამ დილისაზე არ გაგაბი, დილის. ალიონ, ცისკარ. დიახ. და ისე რომ ეტიმოლოგიებთან დაკავშირებით, ალბათ ცოტა მეტი სიზუსტეა საჭირო. არა, დილისაზეა ქალბატონო ლაპარაკი, დილის. მაგრამ ეს გასაოცარი არ არის თბილისის გეოგრაფიიდან გამომდინარე კულტურა და არაჩვეულებრივი სინთეზის მაგალითია. აქ ძალიან ბევრი რამ გადადნობილა და ორიგინალური შექმნილა ყოველთვის, იმიტომ რომ შემოსულ ხდებოდა ძალიან მაღალი დონის ადგილობრივი მონაცემები კულტურის, მით უმეტეს მუსიკის სფეროში. ნებისმიერ შემთხვევაში დიდ წარმატებებს გიწევთ არაჩვეულებრივად მუშაობას. პირიქით, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ თქვენ გავსწავლობთ ძალიან ბევრი, მას ასეთ კარგი სვენელები როგორც ჩვენთვის, ეს ძალიან დიდი სტიმულია და ბევრის მომცემია. დიდი მადლობა. და რაც ეხება ამ შესრულებას, ჩვენ გვინდოდა რომ ცოტა დრო დაგვეზოგა და მსმენელი მანამდე შემოგვეყვანა, მაგრამ ვერაფრით ვერ შეველიეთ აი ამ მუსიკას ბოლომდე. მაგრამ იმდენად ფაქიზი შესრულება. ჩვენ მას ყველანი ვაკეთებით კომენტარს რაღაც საოცარი შესრულების შესახებ. ხო, ხო, მე რამი დაიცით აი ხავერდოვანი. ისა როგორც სიმღერა, ხო იცი, არის წინოლა შესრულებული, არის საშუალო და არის ცუდი შესრულება. ასია დუდუკი. დუდუკი როცა ბზუის, ის დუდუკი აღარ არის. ის მე მახსოვს ჯონჯილის ღეროსგან, ჩემ ბავშვობაში დუდუკს ვაკეთებდი, ასე ბზუდა. როცა აი ლევანის დაკრულში თავიდან ბორმდე 2 საათის განმავლობაში უსმინეთ, თუ ერთხელ მაინც დააბზულებს, არაჩეულებ, მე ფრაზია, ფრაზა ეს გამიზნული სუნთქვები, წარამარა სუნთქვა. ზოგიმედ უკორს ჰაერის ხმა ისმის, რომ ჰაერი რაღაცა იცეთ, ну ალბათ ახალგაზრდა და ჯანი და გონით სავსე. სუნთქვა აქვს დიდი. არაჩეულებრივი მუსიკალური, არაჩეულებრივად უკრავს. თქვენ უნდა ნახოთ როგორ უკრავს ქართულ ხალხურ სიმღერებს, როგორ უკრავს იგივე საჭიდაოს, იგივე ქართულს, იგივე ყველას. ანუ განსაკუთრებაში მოყავს სუყელი, მაგრამ არის უაღრესად თავდაბალი. უაღრ რო რამე სეუტი აჩერდია. ჯონჯლის ღერო ახსენეთ და ისე ორი გვარი იქნებოდა 20 სიტყვით ოსტატებზეც გვეთქვა თვითონ ინსტრუმენტებს. და საერთოდ დუდუკის დამზადების ტექნოლოგია თუ შეიძლება. სანამ ლევანი იყვის, მე ვიტყვის, იგი დღესაც სომხეთიდან და აზერბაიჯანიდან თბილისში ჩამოდიან ყამიშის შესაძლებელი. ლევანი აკეთებს თვითონ ყამიში, თვითონ ის ზაური მერებაშვილი, ის კოლობაბაიშვილი. და როგორი მასალიდან აკეთებთ? ჭერმისგან ვაკეთებთ, ესეც ზაური მერებაშვილის დამსახურება ასფათა. ჭერმის ხიდან, ხო? კარგალი ჭერამი, ნუ. ჭერმიდან ჭერმის. ასეთი ხავერდი და სითბო მისი დამსახურება. აი ცოტა მისტიან ადგილებზე რა ხარობს ლელიანს უბრალოდ. აჰა. ის ყამიშია. იმით გამზადდება ყამიში და ებატენა. ესე იგი თქვენ ხართ ერთ-ერთი დაამამზადებელი, ხო, ამ საკრავის და კი, სხვათაშორის მე ჩემზე უფრო ოსტატები არიან. არიან კიდე სხვებიც, ხო? კი. კი, და მე ესე შეშვიათობას არ განვიცდით დღეს. არა, ინსტრუმენტი გვაქვს. არა ერთხელ ახსენეთ. არის აი როგორც უკაცრავად, როგორც არის მაგათ ბიოლოგიის შეის განსაკუთრებული. ასეთ ვინმეს დუდუკი არის განსაკუთრებული. რა, მე ხლა ეგრე არ შემიძლია. გამორჩეული ოსტატი ყავს ვინმე? დიდი ოსტატის ნახელავი ის თვითონ მასალაზე არის დამოკიდებული და ერთი და იგივე აი მორიდან შეიძლება გამოვიდეს კარგი ინსტრუმენტიც და ისე მსვენელი ყავს ატელეფონაზე მოსმდი. გერაცვალე. დე ძალიან მომწონს თქვენი გადაცემა. და გახიდვაში თუ არის ეს გუნდური დუდუკო ჩემო თელისმა. ა ჩენაცი. კი ბატონო, არის ფეთი. თუ არა და ჩვენ როგორ თუ დავიკავშირებ, ჩაგიწერ და მოგართმევთ. მე ახლა ისე ვიშიამოვნე, მე გუნდურად არ მომისმენია ეს.
მოდით ასე მოვიქცეთ, თქვენი კოორდინატები დაუტოვეთ ჩვენი გადაცემის ხმის რეჟისორს ახლა, შემდეგ შეგეხმიანებით და მოვაგვაროთ ეს პრობლემა. ჩვენ თვითონ როგორმე მოგიგვარეთ მაგ პრობლემას. კი ბატონო, და ძაღავ ყვებოდით, აი ეს დილისა არის ისტორია, ლეგენდა იყო, ძალიან საინტერესო ქორწილის თემა, ხო? ხო, გააგვიძეს ნეფე ბატარძალის ხანა. ვიდრე გააგვიძებდნენ ხომ იყო იქ მოხენა და ისევ და ისევ ღვინი. ხო, მაგრამ ნეფე ბატარძალის გარეშე მოხენას აზრი არ აქვს ქორწილში. ჩვენ ახლა ყველა უბრუნდებით ისევ გლახო ზახაროვის ჩანაწერს ისევ და დიახ. ერთი წუთით თუ შეიძლება. სხვათა შორის მე კინაღამ დამოვიწყა გუშინ წინ. ბაზარში ვიყავი და უცბად ვიღაცა მირეკავს და გლახო ზახაროვის ქალიშვილი მირეკავს ქალბატონი ჟასმინი. არ ვიცი ახლა თუ გისმენთ. ჟასმინი. ძა მე ლალისა თურძის ნომერი და ეს არ თქვენი ნომერი მაქვს და ძალიან დიდი მადლობა გადაეცითო. ერთადერთი ცნობილება ის იყო რომ გლახოს დედა იყო შინდისიდან ამ შინდისიდან მე ვთქარი გავიხსენებეთ დანარჩენი იდეალური იყო ყველაფერი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, დიდი მადლობა ქალბატონ ჟასმინს და იმასაც მადლობას ვეტყვით რა თქმა უნდა და აი იმ კიდევ გამოხატავთ ჩვენ ისაგების ამ გვარის მიმართ და ამ ხალხის მიმართ მადლობას. დროზე გავადა როდლხინიცა ჰარიჰა ჩუშის ფარანი ჰარი ჰარალე მოზებნო დგვინის მარანი ჰარი ჰარალე ne david khvena hari harale dnes moge sad shvebal khena hari harale კიდევ ერთი მუსიკალური ნომერი უშეთეული არ გვინდა რომ მასობაში ჩვენი პროგრამის დროც იწურება ჩვენს გვეძნელება ჩვენს ტურებთან განშორება მარტალია ლევანი თავის თავზე არ ლაპარაკობს ბატონო მარტოც როგორი მოგზალებული ბრძანდება მაგრამ ჩვენ ველოდები თავის ჯგუფთან ერთად მომავალში გარდა ამისა კიდევ თქვენ ახსენეთ ზეღან სოხიშვილების შემსრულებელი კობა და ზაური აი ეს ბაიათი ახლა აი ეს რასტი ქვია ამას ეს სპასულ მელოდია მაგრამ თბილისში განვითარებული აი სწორედ კობა და პაპიაშვილი და ზაურ მერებაშვილი მიკრავენ ეს არის 75 წელი და აი ბატონ ლევანს მიმართავის რომ თქო დაინახე თქვენ ჩვენი მსმენელების როგორი ინტერესია თქვენი შესრულების მიმართ ამ საკრავის მიმართ ამიტომ ჩვენი მსმენელი მართლა ღირსებს რომ პირდაპირ აქვე ცოცხლად შეთავაზოთ კონცერტი როგორ ჩვენ შეგვიძლია შესაძლოა თქვენთან კლავ შეხვედრა ამიტომ თქვენ გავალებთ ამის ორგანიზებას ძალიან დიდი მადლობა რომ დღეს იყავით ჩვენთან ერთად ლევან ოძელაშვილი და ბატონი მიშამწურავიშვილი გადაცემას უძღვებოდით ჟურნალისტები ეკატალოხაძე ალი სეთურიძე დაგიტოვებთ ამ მელოდიას და იმასაც გეტყვით რომ ამ გადაცემის ჩანაწერს დღესვე ღამით 23 საათსა და 10 წუთზე მოისმენთ. ქეჯნის რავაც დაკარგული მოიგონებს წარსულობას უონადება Thank you.
სრემლებს დაგურის გურს მოიგალავს სრემლებს დაგურის გურს მოიგალავს სულში სევდა შექმნება გაიხარებს გაიცინებს სულ მტირამი არიქნება Радио.